გილოცავთ ქოცებო, დღეს New York Times-მა გამოაქვეყნა ჟურნალისტური გამოძიება, საიდანაც დგინდება, რომ საქართველოში შინაგან საქმეთა სამინისტროს დახმარებითა და მფარველობით ტაილანდელი და ჩინელი ქალები ჩამოჰყავდათ, სექს-მუსაკებად ამუშავებდნენ და პარალელურად უკანონო სუროგაციას ეწეოდნენ, ქალები ყვებიან, როგორ მიხყავდათ თბილისის კლინიკებში და როგორ აცლიდნენ კვერცხუჯრედებს. და ეს ყველაფერი ფაქტებით არის მოცემული. ანუ ქართული ოცნება არა მარტო ჰააგის ტრიბუნალისკენ მიემართება სრული სვლით საკუთარი მოსახლეობის ქიმიური იარაღით მოწამვლისთვის, არა მხოლოდ სტრასბურგის სასამართლომ ამხილა საკუთარი მოქალაქეების დათვის ტყვიებით, რეზინის ტყვიებით მასობრივ წამებაში, არამედ ახლა უკვე საერთაშორისო სექს ბორდელად და სუროგაციის ბუნაგად გამოაცხადეს New York Times-მა. ასე რომ გილოცავთ ქოცებო, ეგრე მიაწექით.